ტერორიზმის საქმეზე დღეს 7 მოწმე დაიკითხა, მათ შორის იყო მაღაზიის განყიდველი, სადაც თემირლან მაჩალიკაშვილი იმყოფებოდა. მაჩალიკაშვილის ადვოკატი აცხადებს, რომ მოწმემ სასამართლოს სხდომაზე მოსამართლეს არასწორი ინფორმაცია მიაწოდა, რადგან გავრცელებული კადრების მიხედვით მაღაზიაში 2-ზე მეტი პირი იმყოფებოდა. სასამართლოს დღევანდელ სხდომაზე დაიკითხნენ გამომძიებლებიც, რომლებმაც საქმესთან დაკავშირებით მონაწილეობა დაადასტურეს. საქმე ეხება 6 ბრალდებულს, რომელთაგან 2-ს ტერორისტული ორგანიზაციის წევრობა ედება, ბრალად 4-ს კი ტერორისტების დახმარება და ხელშეწყობა. ამ ბრალდებით კიდევ 2 ადამიანია დაკავებული, თუმცა მათი საქმე ცალკეა გამოყოფილი. წარმოდგენილი რამდენიმე მოწმე ბრალდების მხარის მხრიდან არ ეხებოდა არც ერთი მოწმის ჩვენება და ჩემი დაცვის ქვეშ რუსალან და მოს, თუმცა აქცენტი გაკეთდა თემურ მაჩალიკაშვილთან დაკავშირებით. პირდაპირ დაადასტურეს, რომ იმ ადამიანმა ვინც უშუალოდ იხილა და ჰქონდა შეხება ამ ადამიანებთან, დაადასტურა, რომ ორ ადამიანზე მეტი არ ყოფილა, თუმცა ფაქტი ცოტა სხვა რამეა, კადრებში გავრცელებული რომ მეტი პიროვნება ჩანს. საინტერესო ნამდვილად ისეთი არაფერი, მიუხედავად იმისა, შვიდი მოწმე დაიკითხა, შვიდი მოწმიდან ის, რაც ბრალეულობას დაადასტურებდა, ნამდვილად არ არსებობდა, უბრალოდ ორი გამომძიებელი იყო, რომელმაც დაადასტურეს სავე საგამოძიებო მოქმედებაში მონაწილეობა, მათი მონაწილეობით მიღებული საგამოძიებო მოქმედებიდან შედეგები, ანუ ის, რაც მათ ჩაატარეს.